ხერხებს ზად ხართ? ყველა მოვიდა. ჩემი თამარა? ნერვი ულობ. ვაი, მე დავიბენი. ტექსტი დამოუწდა. აუ, ხავა მინდა. შაბათი გათენდა და სამსახურში everybody შლაგბაუმ თანსაცობია ტურნიკესთან все окей შენობაში სიმშვიდეა აკონტროლებს სისტემები ორ შაბათი მძიმე დღეა იქოქება ფელიერი სისტემები ხო აკვა ფაბნებიდან ხო აკვა ახტელიდან ცოტავა ახალი ქსელები რომაგვარ აპარატში წყალი არ გვაქვს მოიტანენ სოკეი ბიჭი წყავა და შივდება მორიგეობს სისტემები ჩვენი ქსელი ხომ არ გავს ინტერნეტი ხომ არ გვაქვს აქციებიც ხომ არ გვაქვს თუ დაინტერესდი თომ არ გავს ჩვენი ქსელი ხომ არ გავს ნეტი რომ პირველია ოპტიკური ინტერნეტით ამას ყველა აღიარებს მაგტიკომის გასიქნეტით ახახსელებს აქცია გვაქვს აბონენტებს სხვა შანსი არ აქვს ახლში ცხოვრობენ თორი საკაიფო აქცია გვაქვს 22 წელია ჩვენ ბევრში გვივლია ჩვენი ყველა ნაბიჯი მამა, გადავიმეორე პროგრამა. ამ საღამოს ყველა მერტად